ხო, ანუ მოგესალმებით ჩვენ უღალატო განუყრელო პოდკასტის ერთგულო ქართველო მართლმადიდებელო მორწმუნე მაყურებელო მეგობრებო და არა მარტო ეს დაწყება მქონდა სხვათა შორის წინაზე პირველადაც ეს მაისური მეცვა წინაზე პირველადაც სპეციალურად ეხლაც ჩავიცვი ნაგავში მონა გადაგდებული დედაჩემს ამოვიღე რა თქმა უნდა მოგესალმებით მეც. მე ძალიან მარტივად თუ არ გახსოვთ შეგახსენებთ რომ მე ვარ მარიამი და ეს გახლავთ არც თუ ისე არაჩვეულებრივი დაჩი. უმშვენიერესი. ხო და ნუ უკვე რა უმშვენიერესი ხო. დღეს ჩვენი თემა ძალიან ესეთი თავისუფალი იქნება. რატო ვიყურები კამერაში იქით? გავაგრძელოთ ესე პირდაპირ. ხან, ცოტა თავისუფალი იქნება და მაინტერესებს როგორ დაისვენა ზაფხულს, რა აქტივობით იყავით დაკავებული, თუ საერთოდ წახვედი ხო? ძალიან მინდა რომ ვიცოდე. დაიწყე მინდა მე განვაგრძელო. ზაფხულში. ვიყავი ერთი კვირა სურამში და всё. ესე ტრაგიკულა ასრულა ჩემი ზაფხული. აი, და სურამში სანამ წახვდა, რამე აქტივობით ხო იყავი დაკავებულ ზაფხულის განმავლობაში, ხო გეძინა შეთო. კემპში ვიყავი ტრენერი. მაგრამ მოყევი ხა იფსუს კემპზე. მოდი, პარემ გავაპიაროთ, ხო? ჩვენ გქონდა ესეთი ბანაკი იფსუში, სადაც ძალიან მაგარი ბავშვები იყვნენ სხვათა შორის. დარწმუნებული ვარ, არავინ უყურებთ მაგედან, მაგრამ თუ ვინმე შემოიჭიდეთ, მე ძალიან მომწონდნენ ეგ ბავშვები, ეხლაც მომწონს. და ვისა რა ქვია, ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს რამოდენიმესთან. და რა საკეთებია, კარგი მეგონებები. მე ვიყავი თამარმა და მამატა იმან ბეისბოლის ტრენერად და ამერიკის ცნობის იმაში მოსაწყენ ლექციებზე მაპატიეთ მარიამებო. მაგრამ ბავშვებს არ მოწონდათ, ეხა რა ვიცი ამ მოსაწყენი იყო უბრალოდ. მაგრამ რავი, ალბათ არც მე მომეწონებოდა ამერიკის ცოდნეობის ლექცია. იცი, მოსაწყენება უშუალოდ შინაარსი ან კონტექსტუალურად შენ ის იყო ლექციისგან გამომდინარე, თუ უბრალოდ შენ უკითხავდი მოსაწყენად. არა, მე არ ვკითხულობდი საერთოდ ლექციას. მაგიტომ მოვუბოდი შე მარიამებს, რომ ანუ ეგ ისა მარიამების ის იყო. მარიამები. მაგრამ თვითონ საგანიც არ გვაწელო. ზოგადად ეს მარიამების პრობლემა აშკარად მოსაწყენობა. და სა ლექციის თვითონ კონტენტი არ იყო ძირითადად საინტერესო მით უმეტეს რაღაც 10 წლის არა და 16 წლის ბავშვებისთვის და სამსახური არ მომწერეს პოტი. ამიტომაც წამოვედი რა ჩემთვის არ მოეწერეს. და გამოაგდეს არა და. ხოდა და მე ხოდა მე რო გადავალეს უკვე თამაშების ნაწილზე და ბეისბოლი ვათამაშე ბავშვებს. ეგ უკვე ძალიან მოწონდათ და მე ლანჩი გამაზრეს. ის გამო რომ მოდი დავრჩეთ ვითამაშოთ და ო, ეგ იყო მოკლედ რა. ანუ ბეისბოლის თამაში შეგეძლო შენ ზაფხულის განმავლობაში იფსუში ამის საშუალება იყო თუ არა, ეგ კემპზე ვათამაშე ბავშვები ორჯერ. და დანარჩენი მე ზაფხულში მე დავდიოდი უბრალოდ და მე და ჩემი ტრენერი ვარჯიშობდით მარტო. ოკეი, გასაგებია სხვა? სხვა აქტივობები არ ნახე. ეხა ჯერ შენ დაიწყე, შენ ის მოკლედ. აი, ჩემი ზაფხული. აა, ვარ დაფიქრდა ანუ. ჩემი ზაფხული ცოტა საინტერესო იყო განსხვავებით სხვა ზაფხულებისგან. და დაშმე არ ყოფილა ესეთ რაღაცა ესეთ ადგილებში რომ მოდა შემიძლია გიამბო და ახალი რაღაც კითხანა. მაგრამ ხალხს მოუყარა მაინც. აა ძალიან კარგი იყო ჩემთვის ჩემი მეგობრის მეგობრებთან წასვლა. კარგი იყო რა, საინტერესო იყო ჩემი მეგობრის კლასებთან იყავი წასული და აი ძალიან მაგრად გავერთეთ ბაკურიანში ვიყავით. ერთი აქტივობა იყო ეგ, მეორე აქტივობა იყო. აქტივობა რა, დასასვენებლად ვიყავი მან რა. დასასვენებლად კიდე ვიყავი. ზღვაზე სადაც ცუდად გავხდი. ნუ ეს რაღაცა ვირუსი რო იყო მაგის გამო. აგის გამო არა, მაგრამ უბრალოდ აშკარად მზისგან მაქვს ხოლმე ალერგია რა და მაგის გამო ლამის იქვე მოვკვდი და შენს გაიხარებდი და ალბათ ბევრი ვიღაც ვინც აქვს. მედია საფულში კიდე წახვალ ზღვაზე დასასვენებლად. მაგრამ ანუ ამას ეს რატო დავიწყე, იმიტომ რომ მინდა ვისაუბრო იმ ლაშქრობაზე კი არა და კემპზე, ესე გამოდის ბანაკზე, სადაც ვიყავი. და სწორედ ესეც იფსუსგან, იფსუს დახმარებით წავედი აქაც, უკვე სექტემბერში იყო ეს ასე ვთქვათ აქტივობა, დაახლოებით 13 სექტემბრის განმავლობაში და სწორედ თამარის საშუალებით მეც მოხვდი შაურის ბანაკში, სადაც სკაუტები იყვნენ წასულები 3 დღით დაახლოებით და ანუ დავიწყარი გამოცდილება მივიღე, დავიწყარი იყო იმ ბავშვებთან ურთიერთობაც. ზოგადად მე შევძინე უამრავი ადამიანი, როგორც მეგობარი, როგორც უფროსი მეგობარი, ასე რომ ვთქვა და ეხა სკაუტებში ვარ, ორგანიზაციის წევრი გავხდი, სწორედ ამ საშუალებისა შესაძლებლობის დახმარებით და ანუ ძალიან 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 მაგარი იყო მოგლე და ამის თქმა მინდა და სწორედ ამიტომ მოვიყევი ბაკურიანიდან. თუმცა
გარდა ამისა, როგორც ხედავ შენ სათქმელი არაფერი გაქვს აქტივობებში, ის იყო რომ ანუ წიგნს წერდი სავით რა და ძალიან პატარა მოთხრობასავით დავასრულა ეგეც, კიდე ბევრი მეძინა კარგად სხვათა შორის. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი აქტივობა იყო ამ ზაფხულის განმავლობაში, ცოტა გავზარმაცდი კიდეც და ეხა შენ აქტივობებში ჩამოთვლი. მაყად მიყვება. მე ამ ბევრი მეძინა გავზარმაცდი და ოშ არაფერს არ ვაკეთებდი. იცი რა, ანუ რაც აკეთებ უნდა იყო ამაყი იმით რა თქმა უნდა, ანუ რეალურად უნდა გჯეროდეს იმის რასაც აკეთებ. ლაუდი ხა. ხა და მაინტერესებს კიდე რა აქტივობები ქონდა შენ ზაფხულში და ძალიან საინტერესოა როგორ ახდენ აი ამ თუ ცუდი რაღაც ჩვევები შეიძლება აქედან გამოსვლას, ან თუ კარგი ჩვევები შეიძლება რა ჩვევები იყო და როგორ დაიწყეს სასწავლო წელი და როგორ ახდენ ადაპტირებას. მოკლედ მე იმით ვიყავი ეს ერთი კვირას უბრალოდ რომ დანარჩენი თელი ეს დრო მე მუშაობდი და ხათაშორი ძალიან გასართობის არის, იმიტომ რომ ბევრ ხალხთან რომ გაქვს კომუნიკაცია, არა მარტო თანამშრომლებთან, მომხმარებლებთანაც ძალიან მაგარია რა ერთობი. ხო და ეგ იყო ძალიან გასართობი და როგორც თანამშრომლები შევიძინე მეც ძალიან მაგარი ხალხი, ხათაშორის ერთ-ერთი რომელიც უყურებს პოდკასტს, ძალიან ერთობა, მოვიკითხავ ლუკას ახედან, მოვიკითხავ გიორგისაც, ჩვენ ერთ გულმაყურებელს რომელიც აუცილებლად უყურებს ამ პოდკასტსაც. ხო გიო, ეს გიორგი თუ იცი იფსუ? ა ხო, მაინტერესებდა ვიდეო. მაგრამ მეორე გიორგი ვიცი სამაგიეროდ რომელიც ასევე უყურებს და ეგ ნანახი მყავს პირადად, მაგალია ბიზნესზე სწავლობს, კარგი ბიჭია. სლეი. ის აკრა ქვია. რა ქვია იმას, ბენზინს რო ასხავენ, ლურჯი ფერის როა, თქვენ ხო არის ეს? გალფი ხა ხო? გალფი. ის რო აქ? ჰოთდოგებზე რო ფას დაკლება. ხო, აი ეგ მაგის ბარათი აქ და ჰოთდოგებს მაჭმევს. კარგი ბიჭია ძალიან. შენიერი. 6 ლარის ნაცვლად 3 ლარი, ანუ 2 მოგდის ერთის ფასში. და ერთხელაც არ მიჭამია შენი ნაყიდი ჰოთდოგია. მე არ მაქვს ეგ ბარათი. გავიგე, მაგრამ შენ ხო გიყიდ შეინახე და გამოიყო. ქალს ასპეჩკი გაგიხვე. ეხლა რა უნდა გველაპარაკო ცვლილებებზე? სანამ მაგაზე გადახვალ და ამაზე გადავალთ აუცილებლად. საფულზე ხო ვილაპარაკე? მაინტერესებს რა ჩვევები შეიძლება და როგორ ახდენ ადაპტაციას? კითხავს არის მე რასაც გისვა? მართალი ხარ, რა ჩვევები შეიძლება? მულტიტასკინგი, იმიტომ რომ 7 ჩატში უწერ ერთდროულად, მომიწია 20 ჩატშიც სხვათა შორის, ოღონდ ჩემინებით განასამსახურში მაძალებენან რამე. არა, მაძალე მართ ჩემინებით ვიყრიდი ხოლმე ჩატ. და ანუ მულტიტასკინგი, ბევრ რაღაც ერთდროულად გაკეთება, კიდე ხო შაქრის მიღება ძალიან მოუხრირა, იმიტომ რომ უფასო არის ჩვენთან სასმელები და კოკაკოლებს და რაღაცებს ხოლმე სულ. და ადაპტაციას როგორ ახდენ ახლა? ანუ სამსახური, უნივერსიტეტი, დასვენება რაღაც და ანუ ადაპტაციას გან გამიმართლა ისევე როგორც ბევრ რამეში ამ ცხოვრებაში. მე რა გამიცანი კიდე? თუნდაც. ვა, დავითხე, არჯერა. არავის არა, ესე ყო პირველი გადაცემა რო ამდენი ხანია თვეები არ მინახე სათორე, ცოტა ფორმაში ჩაუდგები და გავაგრძელებ ისევე დამცირებას. და მე ხო და რაში გამიმართლა, ანუ ლექციები ჩამიჭდა ორ შაბათს, ამ შაბათი ოთხ შაბათი მარტო. ანუ მარტო 3 დღე ისწავლა და ეგ 3 დღე რამენაირად ის რომ გადავცვალო შიფტები რაღაცა მოვალ უნივერსიტეტში, მე წავალ სამსახურში, ან დავისვენებ სამსახურიდან საერთოდ და მაგაში გამიმართლა ძალიან. და შენ ის ერთი დღე როგორ შეატავსე მუშაობის? ჩემ ძალიან რთული იყო რა, იმიტომ რომ წინა დღეს დავადების დღეზე ვიყავი რაღაც და ანუ მე რა უნდა მისულიყავი 10-ზე, ანუ წარმოიდგინე 10-ზე უნდა მისულიყავი, ორი ნაბიჯი მქონდა და გასავალი რა და ან ცოტა რთული არის ჩემთვის, თქვათ ადამიანებთან კომუნიკაცია მეც მიყვარს, მაგრამ ვერ ვიტან დაძალებას ხოლმე ზოგადად და გაყიდვების სფეროში. ხო, ბებოებისთვის ან ცოტა გმერთულა მაგის გაკეთება რა, იმიტომ რომ გუინდკიო და მის გაკეთების როს და ხალხი გეხოწება რა. მოდი, სამსახურზე ერთ დღეს გამოსილებაზე არ ვილაპარაკებ, მაგრამ რა შე ადაპტაციაზე გამახვალ უშუალებდა ხალხ, მაინც იცოდეთ თქვენ. ხა და მაგიტომაც მოვდივარ მე, ანუ უბრალოდ ძალიან რთული გამოსილებ, რთული არა, საინტერესო იყო, მაგრამ ამავე დროს ტრავმატული. ხა და რა შეეხება ადაპტირებას, მე გამიჭირდა რა, მიჭერს ცოტა უნივერსიტეტ ში ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ზარმაცი გავხდი და აი ლექციაზე რომ ვზივარ ერთი სული მაგ განსაკუთრებით მიგრაციაზე, ჩემი კურსელების დამეთანხმები, ანუ ჩემს გვერდით იჯდა ამ ხნის განმავლობაში, ანუ
ვერ ვისვენებ რა, ანუ ადგომა მინდა, უბრალოდ ერთ ადგილას ვერ ვზივარ და ძალიან ცუდია. არ გაგვექცე. აკაცე სწორად, ანუ ავდგე და გავიდე. ხა და ეგ ცოტა მიჭერს მაგას ამიმართებით ფოკუსირება თუ ადაპტაცია თუ რაც ქვია რა. მაგრამ სხვა მხრივ ყველაფერი კარგია, ისეთი ჩოლება არაფერი შემიძენია, რომელსაც შემიძლია ცუდიან კარგი ვუწოდო. კაი, ამას დავასრულოთ საუბარი და შენ ისაუბრე სცენარისტზე, რომ სხვა სცენარისტი ყვავს და მე ეს არ ვიცი. მართლა? მარიამი ქვია სხვა თაიურად. ეგ ვიგულის ხა იდეაში. სცენარისტი ყველაფერი. ხო და ამ ქალის კაციც ეგ არის ახ კაცი. ტექნიკური საკითხები, ფიზიკური, ქიმიური, ყველაფერი. კიდე ვინც ჩვენი ერთგული მაყურებელი, ანუ ის სამი ადამიანი შეამჩნევდა, რომ ჩვენი პირველი სტუმარი აქ არ ყავს, თუმცა კამერის იქით ყვა. საზოგადოება. და მაინც იცოდეთ, რომ აქ არის ჩვენთან არის, ჩვენ გულშიც, გულის გარეთ, ოთახში ყველგან. ხო, მაგრამ ანუ ჩვენი სტუმრები პროგრესულად, ანუ დღით დღით უფრო ძალიან მაგარი ხალხი გვყოლობა. ანუ ითხოვენ, მაგრამ ანუ დრო არ გვაქვს რა ჩვენ, ხა ძლივს ვიწერთ აქ ღამის 4 საათია, სახლში გვინდა. რა სტავან ფიზიკურად არ ქსალია თორე ანუ ითხოვდა ყველა ძალიან იცა თემატური გვინდა რომ იყოს რა და ეხა პირველი არ გვინდა რომ ცოტა მძიმე ყოფილიყო იმიტომ რომ პირველ პოდკასტზე სამწუხაროდ გადამიარეს ჩემ ამ შემთხვევაში პარტნიორმა და სტუმარი ვინც ყავდა გადამიარეს და გადავწყვიტა რომ მსგავსი სტუმრები მეორე აღარ მომეყვანა ხო და ამოჭრილი იყო კარგი ანუ ამოჭრილი იყო ამიტომ ხალხმა არ იცის კარგი რომ მეც ვერ თვებოდი ხოლმე ამიტომ მე და შევინარჩუნე კარგი იმიჯი ერთგული სანაშემწის ხო იძულებული ხარ თორე მარჩენ არავინ არ გაგაჩერებს რომ მსგავსად ადამიანო, მაგრამ არა უშავს. მაინტერესებს, ეხა თქვი რომ გიმარტივდება, იმიტომ რომ სამი დღე სტავლობ და მუშაობის შეთანხმება მარტივია, მაგრამ ანუ რამე თქვათ გეგმა, ან რამე ესეთი სხვა არ გაქვს გზა, რომელსაც იყენებ. გასაგებია, რასაც გული. ანუ ხერხი, რომელსაც იყენებ, რომ ანუ ისწავლო ამასობაში ფოკუსირებული იყო შენს ლექციებზეც და იყო კარგი კოლეგაც, ან თუნდაც რა თქმა უნდა. რა მაგის ძალიან მარტივი ხერხი არის. აი ეს ორი კვირა დილები ჩამიჭდა ორ შაბათს, ოთხ შაბათს ძირითადად და ანუ გამიგავაცდინე ლექციები. შესაბამისად ჯერმე არაფერი არ იმას მიქნია. სამაგიეროდ ეხა კორეულს დავესწრები ხვალ. ხა, ნუ ჩემ შემთხვევაში რეალურად ძალიან კაი არის პომიდორის ეფექტი, მაგალითად დაბრუნებული ეფექტი რა ხერხი, ანუ 25 წუთი რომ სწავლობ და მე 5 წუთი რომ ისვენებ, ან ეგეთი რაღაც, რომელიც ჯერ არ გამომიყენებია, მაგრამ ვიცი რომ კარგია და გირჩევთ. და როცა დაისვენებთ, ანუ არიჯდეთ და ადეკი დაიარეთ რა. აი მე შენს გირშევ და კიდე ერთი არის ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ მსგავსი რაღაც გამოიყანე, ანუ ჯერ დაინახავ სათაურს, მაგალითად შენი სასწავლო მასალის, ამ სათაურზე შენი წარმოდგენა უნდა შეიქმნა, რომ ვთქვათ, ამაზე იქნება საუბარი კონკრეტულად ამაზე და მე რო კითხულობ, ამას იაზრებ, მე უკვე შეგიძლია დაწერო, რაც გახსოვს, ან ილაპარაკო და მე მეორედ კითხულობ და ანუ ამ ეს გაძლევს ანალიზის საშუალებას, შენი აზრი შემოყალიბება საღნიშნულო საკითხის მიმართ და ძალიან კაია მოკლედ და ესეც შეგიძლია გამოიყენო, თუ თქვათ არ დაგიწყია. მსგავსი ხერხები. კაი, ტრიპაჩობა ხო დაასრულე. ეხლა გადავიდეთ რამე უფრო იმაზე, მნიშვნელოვან რაღაცაზე. რაზე უნდა გადავიდეთ? არ ვიცი, მნიშვნელოვანი რაღაცა გისურვებს. ცვლილებები, მე ცვლილებები. რო ახლა ჩვენ აა მეგონა დაასრულე მაგაზე საუბარ და მე გადავარჩინე ეს ბიჭი რა. არა, მეც მეგონა. მოიგონე რაღაც. ხო, ანუ ახლა ნიშნავი იყო ისიც, რომ ანუ ახლა სტუმარი დღეს უნდა ყოფილიყო თამარ ზუროშვილი, თუმცა იმ ტრაგიკული ამბის მერე ვეღარ მოახერხა მოსვლა, რო წავიდა იფსუდან მაგას გულისხმობ. ხო, უბრალოდ წავიდა გადადგეს, ისეთი არ არის. თანამდებობიდან. ეს უბრალოდ ჩავაკვეხე მაინც რაღაც ჩემი თანაწამყვანი იყო graduation-ს და რაღაც გული დამწყდა. მაგრამ არა, უშავს იმედია შენც მალე წახვალ ახლა გაიცად. ალბათ როგორი რთული იყო თამარ. თამარ უნდა დავეკონტაქტო, როგორი იყო შენ გამზლ აბოთ ტრამატულ ტრავმატიზებული არის. ერთად ჩაიწერეთ იმ წრეზე და ხო, ჩავეწერებით, ვეცდებით, მაგრამ პომიდორის ეფექტი და შეგაგაგდებთ აქედან ოდესმე. ოდესმე ჩემი და წავალაც. ოდესმე. რეალურად მე მივდივარ მეგობრებო, ანუ მეთხე კურსზე ვარ და სამწუხაროდ მერე დაჩის ვინმე ეყოლება და საწყალი მეცოდება ეს ადამიანი, იმიტომ რომ ძალიან რთული არის ამ ადამიანის გაძლება, მისი მეგობრები დამეთანხმებით ალბათ, იმიტომ რომ რეალურად ანუ ხასიათი აქვს. აი ასეთი.
ჩახარ უეჭოები. მერე კაი. ეს ამში რატო მოგწე? მე მეგავაკეთე. კაი ხო. რამე არჩიე? აი რამე არჩიე? კაი, კაი, კაი. ოკეი, ეხა ჩვენ გვექნება თამაში. სადაც ბატონი დაჩი იქნება ჩემს როლში, სადაც როგორც მე ვიყავი აქამდე და დაასრულებს გამონათქვამებს. ოკეი. სჯობს უყოლობა კაცისა. დაასრულე. რავი, ეხა შენ სამომისთან საუბრის მე, რავი, ჯობს უყოლობა, ანუ, ჯობს რა გინდა კაცის ჯობს. რავი, всё, წერტილი. კაი, ხო მომდრავისა ყოლასა. კაი, უგულო კაცი ვერ კაცობს. რაებს მირჩევს საუბრს? უგულო კაცი ვერ კაცობს. ეხა როგორ მოძებნ? ძალის გარეშე. რავი, მე რა დამაკეთე? სულელე ამის ახლა გაკეთებო. მოდი, არ გვინდა ეგ თამაში. თუ გინდა, ეს კარგად ვითამა. და პესკამზე და დეკიდა. სიცრულს ეს მეთხოვა. ახლა გაიგე. სიბნე სიმფონია. კაი, მოდი, დაგემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან გაატარეთ აღნიშნული წუთები. უკეთესი იქნებოდა, რომ მე ვყოფილიყავი მარტო, მაგრამ დაჩიც საქარია, მოდი ვიყოთ. და დააგვიანა 30 წუთით. უბოთიში. რა? მე მოვედი თავის დროზე სხვათა შორის. მართლა? ჭამდი მეგობრებო, მოპატიეთ რამე. და მოკლედ შეხვედრამდე უფრო საინტერესო თემებით დაგიბრუნდებით და აკა. აბაჰე.